მოგესალმებით. რა ხდება სამცხე ჯავახეთში, რაც გეხებათ თქვენ და აუცილებლად უნდა იცოდეთ. ეს არის გადაცემა Top News სამცხე ჯავახეთი. თქვენთვის ეთერში მუშაობ მე ინგა ირიციანი. მოდით ნახოთ თუ რა ხდებოდა ჩვენს რეგიონში მთავარი მოკლედ დღის ბოლოს. 7 ნოემბრის საქმეზე საქართველოს მესამე პრეზიდენტის სასამართლოს ხდომა 10 ნოემბერს ჩაინიშნა. მიხეილ სააკაშვილი უკვე 34 დღეა რუსთავის საპატიმროში იმყოფება და ამდენივე დღეა შიმშილობს. მკურნალი ექიმის განმარტებით სააკაშვილს სჭირდება კლინიკაში გადაყვანა. როგორ აფასებენ სააკაშვილის შიმშილობის მნიშვნელობას, რისკებს და გავლენას პოლიტიკაზე? ვნახოთ შეფასებები. ვფიქრობ, რომ დღეს მდგომარეობით პოლიტიკურ კონტექსტში უკვე მოკლებულია მისი ეს ქმედებები, უფრო ჰუმანიტარული ხასიათის მატარებელია და რა თქმა უნდა ჩვენ ყველა უსურვებთ მას ჯანმრთელობას და ეხლა სიცოცხლის შენარჩუნებას საერთოდ არაფერს არ ვამბობ. მე ამ პრობლემატურობას ამ შემთხვევაში ხას უსვამ არა იმდენად პოლიტიკური გაგებით, რამდენადაც ჰუმანიტარული გაგებით, ხო ნებისმიერი ადამიანის შიმშილობა გასაგებია, რომ ამ დროს რისკის ქვეშ დგება მისი სიცოცხლე და რა თქმა უნდა ჩვენ ყველას გვაწუხებს ეს, ხო? ამ მხრივ ეს არის სერიოზული პრობლემა, მაგრამ პოლიტიკურად არ მგონია რომ ეს მომგებიანი იყოს. რა თქმა უნდა, მიხეილ სააკაშვილის შიმშილობს ეს მისი კონსტიტუციური და მისი უფლებაა. მას უფლება აქვს დაუშვათ გამოხატოს პროტესტი დაუშვათ მისმა წაყენებული ბრალდებების მიერ. მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლა საქართველოში მე თვითონ გითხრათ უფრო დაასხა ქართული ოცნების სისხლზე და ის ბოლო, ასე ვთქვათ, ბოლო იმით რა ქვია, კუთხით მობილიზაცია დაუშვათ ამორჩევლებს, რომელსაც მათ ეს შეძლეს იგივე სიძულვილისა და სხვა ტიპის ენის ვორდინგის კუთხით ეს გარკვეულწილად იყო ასევე სააკაშვილის მართალია ამან არ იმოქმედა მასშტაბური ასე ვთქვათ იმას არ ქონდა ამას ეფექტი როგორც ეს მოხდა 2018 წელს და 2020 წელში 20 წელს ასაც ქონდა ეფექტი მაგრამ გარკვეული წვლილი მაინც შეიტანა. ახალციხეში ხელოვნური ტბის მიმდებარედ დაზიანებული შადრევნების რეაბილიტაციისთვის გამოცხადებული ტენდერი უკვე მესამედ ჩაიშალა. წინა ორი ტენდერისგან განსხვავებით ამჯერად კონკურსში მონაწილეობა მიიღო მხოლოდ ერთმა კომპანიამ, თუმცა სარეგისტრაციო უფლებრივ მონაცემებში ხარვეზის გამო დისკვალიფიკაცია მიენიჭა. აღნიშნული ინფორმაცია სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ვებგვერდზეა განთავსებული. სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით შადრევნების რეაბილიტაციისთვის მერია 260,000 ლარზე მეტის გამოყოფას გეგმავდა. იგივე თანხა იყო გათვალისწინებული წინა ორ არ შემდგარ ტენდერშიც. აღნიშნული ტენდერი მიმდინარე წლის 6 ოქტომბერს გამოცხადდა. აპირებენ თუ არა ტენდერის კიდევ ერთხელ გამოცხადებას და განიხილება თუ არა დოკუმენტში ცვლილებები. კითხვით ჩვენ ახალციხის მერიას მიმართეთ. უწყებაში გვეუბნებიან, რომ ტენდერის გამოცხადებას გეგმავენ იგივე პირობებით. საქართველოს სამ ქალაქში, ბორჯომში, ქუთაისსა და თბილისში იძულებით გადაადგილებულ პირთა დევნილთა გრძელვადიანი საცხოვრებლის აშენება იგეგმება. ამის შესახებ ინფორმაციას დევნილთა, ეკომიგრანტთა და საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტო ავრცელებს. საცხოვრებლის მშენებლობისთვის განცხადების გაგზავნისას უწყების ცნობით დაინტერესებულმა პირებმა უნდა წარადგინონ 1, 2, 3 და 4 ოთახიანი საცხოვრებელი ფართების საპროექტო დოკუმენტი. საკონკურსო წინადადებები 2021 წლის 31 დეკემბრამდე მიიღება. ნატოსა და ევროკავშირის საინფორმაციო ცენტრის მიერ ორგანიზებული ონლაინ შეხვედრები სხვადასხვა ასაკისა და სტატუსის ადამიანებთან გრძელდება. ამჯერად დეზინფორმაციის, მედია წიგნიერებისა და მედიკობის გაძლიერების საკითხებზე ონლაინ სემინარი საქართველოს მასშტაბით 115 სტუდენტს ჩაუტარდა. სწავლებებს სტრატეგიული კომუნიკაციების ცენტრი, საქართველოს კვლევისა და ანალიზის დეპარტამენტის ხელმძღვანელი დავით ძიზიშვილი უძღვებოდა. ინფორმაცია საინფორმაციო ცენტრი ავრცელებს. რაც შეეხება COVID სტატისტიკას, ოფიციალური მონაცემებით საქართველოში კორონავირუსის დადასტურებული შემთხვევების რაოდენობამ 6,000-ს გადააჭარბა. მომატებულია გარდაცვალების შემთხვევებიც. ამასთან ვაქცინაციის პროცესი შემცირებულია. NCDC-ის ცნობით გასული 24 საათის განმავლობაში საქართველოში კორონავირუსის საწინააღმდეგო აცრა კიდევ 3,868 პირმა გაიკეთა, მათგან 87 სამცხე ჯავახეთში. რაც შეეხება COVID დადასტურებულ შემთხვევებს, საქართველოში გასული დღე-ღამის განმავლობაში კიდევ 6,024 პირი დაინფიცირდა, მათგან 163 სამცხე ჯავახეთშია.
და ბოლოს საქველმოქმედო ინფორმაცია. ახალციხეში მცხოვრებ 1 წლისა და 10 თვის დემეტრე დიასამიძეს საზოგადოების დახმარება სჭირდება. მას ოჯახის ცნობით ესაჭიროება ღვიძლის გადანერგვა, რომლის ღირებულებაც 150,000 ლარია. დახმარების მსურველებმა შეგიძლიათ თანხა გადარიცხოთ ეკრანზე მითითებულ ანგარიშის ნომერზე. ეხლა კი ტრადიციულად გიტოვებთ სტუდია ვაშინგტონს მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს doc.tv/g და Facebook გვერდს doc.tv. გმადლობთ რომ გვიყურებთ. ხვალამდე. მოგესალმებით, ეს სტუდია ვაშინგტონია, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან ახალ ამბებს საბა გუჯაბიძე გაგაცნობთ. რუსეთის სამხედრო წვრთნებს მართავს და საერთაშორისო ნორმების დარღვევას განაგრძობს. ამჯერად რუსულმა შავი ზღვის ფლოტმა მტრის სამიზნეების განადგურებაზე შავ ზღვაში ივარჯიშა. წვრთნები რუსეთის მიერ ანექსირებულ ყირიმთან ახლოს გაიმართა. მათ საზენიტო სარაკეტო იარაღითა და არტილერიით გაანადგურეს იმიტირებული მტრის საჰაერო მიზნები, წერია რუსული მხარის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. სამხედრო წვრთნებს წინ რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტის ვლადიმირ პუტინის განცხადება უსწრებდა, სადაც პუტინი რუსეთის საზღვრებთან ნატოს აქტიურობაზე საუბრობდა. პუტინის თქმით, შემაშფოთებელია მის საზღვრებთან სამხედრო ალიანსის აქტიურობა. რუსული სამხედრო წვრთნების პარალელურად შავ ზღვაში ამერიკული სამხედრო გემი იმყოფება. ამერიკული საზღვაო ძალების ცნობით, მალე ამერიკული ხომალდი პარტნიორი ქვეყნების გემებს შეუერთდება. პარალელურად ცნობილი ხდება, რომ რუსეთმა უკრაინის ტერიტორიის მახლობლად საზღვაო ძალების მობილიზება დაიწყო. მოგვიანებით კრემლმა ეს ინფორმაცია უარყო. ოფიციალურმა მოსკოვმა აქვე მიუთითა, რომ საკუთარ ტერიტორიაზე ჯარის გადაადგილება მათი სუვერენული უფლებაა. რუსეთმა ყირიმის ანექსია 2014 წელს მოახდინა. რუსეთის აგრესიული ქმედებების გამო დასავლეთმა კრემლს სანქციები დაუწესა. ბოლო წლების განმავლობაში უკრაინის მიმართ მხარდაჭერა იზრდება. ვაშინგტონი კიევთან სამხედრო პარტნიორობას აღრმავებს. მიმდინარე პროცესები კი რუსეთის გააღიზიანებას იწვევს. კრემლში ამბობენ, რომ უკრაინაში ნატოს გაძლიერება პუტინის წითელი ხაზია. უკრაინა ამბობს, რომ რუსულმა გაზპრომმა გაზის ტრანზიტის ყოველდღიური მოცულობა მეოთხედით შეამცირა. ახლა რუსეთი გაზს ევროპას უკრაინის გავლით 60 მილიონი კუბური მეტრის ოდენობით აწვდის. რუსეთში 3 მამაკაცი დააკავეს, რომლებიც ეჭვმიტანილები არიან რუსეთის ფედერალური უსაფრთხოების სამსახურის აგენტის პირად მონაცემებთა უკანონოდ მოპოვებაში. საუბარია დაზვერვის აგენტებზე, რომლებსაც ოპოზიციონერი ლიდერი ალექსეი ნავალნი გასულ წელს მისი მოწამვლის გახმაურებულ საქმეში მონაწილეობაში ადანაშაულებს. საინფორმაციო სააგენტო ტასი და ვებ-პორტალი ბაზაი უწყებიან, რომ ეჭვმიტანილებმა ნავალნის და მისი თანამოაზრეების დავალებით უკანონო გზით ხელში ჩაიგდეს ინფორმაცია კერძო ფირმისგან, რომელმაც მათ გადასცა ადრესატთა სატელეფონო საუბრების ჩანაწერები და ზარების თარიღები. ქაბულში აფეთქებისა და სროლის შედეგად 15 ადამიანი დაიღუპა, 34 კი დაშავდა. ინფორმაციას მსხვერპლისა და დაშავებულების შესახებ თალიბანი ავრცელებს. აფეთქება მოჰამედ დაუდ ხანის სახელობის საავადმყოფოსთან მოხდა. აფეთქებაზე პასუხისგებლობა ამ დრომდე არავის აუღია. ამერიკელი მსახიობი ლეონარდო დიკაპრიო გლაზგოში ჩავიდა. მსახიობი კლიმატური ცვლილებების კონფერენციაში მონაწილეობას მიიღებს. ჩრდილოეთ კორეის სახელმწიფო მედიის ცნობით, შავი გედების ფერმის მშენებლობა დასრულებულია. კიმ ჩენ ინის მთავრობა გეგმავს, რომ საკვების კრიზისს ამ ფორმით ებრძოლოს. პარალელურად კი ჩრდილოეთ კორეამ მოხსნა აკრძალვები გედის ხორცის ჭამაზე. მანამდე ქვეყნის ლიდერმა მოსახლეობას ნაკლები საკვების მიღებისკენ მოუწოდა. Netflix-ის ტელესერიალი Squid Game პოპულარობას არ კარგავს. ამჯერად ტელესერიალთან ასოცირებული თოჯინა სიდნეიში დადგეს. თოჯინის სიმაღლე 4.5 მეტრს შეადგენს. ჰელოუინის დღეს ათასობით ავსტრალიელი თოჯინის სანახავად შეიკრიბა, სადაც მუსიკის ფონზე წარმოდგენაც გაიმართა. ძლიერი ქარის დაწვიმის დროს მაგნუსის ვერტიკალური ღერძის ქარის ტურბინა ენერგიას გამოიმუშავებს. ეს ახალი სახეობის ტურბინა სტარტაპ Channel Energy-ს ფარგლებში აიგო. ჩვენ შეგვიძლია ტაიფუნების უზარმაზარი ენერგია გამოვიყენოთ და მისგან გარდა კატასტროფისა დადებითი შედეგიც მივიღოთ. ენერგიის გამომუშავებაში კი ასეთი ტიპის ტურბინები დაგვეხმარება. აქამდე არსებული ქარის ტურბინები გიგანტურ ვენტილატორებს გავს და ისინი გარკვეულ დროს ენერგიის გამომუშავებას ვერ ახერხებენ. ახალი ტურბინები კი გარეგნული მახასიათებლებიდან გამომდინარე ქარიშხლის დროს მუშაობას აკრძალებენ და ენერგიის გამომუშავებას ახერხებენ.
ვერტიკალურ ღერძზე დამაგრებულ პროპელერებზე ქარის მიმართულებამ შეიძლება არ იმოქმედოს და ენერგიის გამომუშავება ვერ მოხდეს. მაგნუსის სისტემით კი შესაძლოა უსაფრთხოდ მოხდეს კონტროლირებადი ძლიერი ქარის დროს ელექტროენერგიის გამომუშავება. იაპონიის მეტეოროლოგიური სამსახურის ცნობით ბოლო წლებში ტაიფუნების რაოდენობა მნიშვნელოვნად გაიზარდა. საშუალოდ ყოველწლიურად ქვეყანაში 26 ტაიფუნი ფიქსირდება. სპეციალისტები ამბობენ, რომ ტაიფუნების სიმძლავრე იზრდება. ეს ყველაფერი კი კლიმატური ცვლილების გამო ხდება. დღეისათვის სულ ეს იყო, თქვენ უყურებდით სტუდია ვაშინგტონს ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. ჩვენი განაცემების ხილვა ყოველ სამუშაო დღეს რეგიონულ მაუწყებელთა პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ. თვალი ადევნეთ ახალ ამბებს ჩვენს ვებგვერდზე 3w amerikisxma.com, ასევე შემოგვერთით ჩვენს Facebook, Instagram და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებზე. მადლობა რომ გვიყურებთ. დროებით.